გადასტუმდა, რომ ფატაკები, რის საფუძველზეც გაიწეოდა პრეზიდენტის პირადი კომფორტისთვის ხარჯი, დასაიდუმლოებული იყო უკანონოდ, ხოლო აღნიშნული გადაწყვეტილება, ანუ უკანონო დასაიდუმლოების გადაწყვეტილება ემსახურებოდა მხოლოდ ერთ მიზანს, რათა გაწეული ხარჯი არ დაქვემდებარებოდა საზოგადოებრივ კონტროლს. რაც შეეხება სახალხო დამცველის მოსაზრების საქმეზე დართვას და სახალხო დამცველისთვის საშუალების მიცემას განმარტების გასაკეთებლად, ბრალდების ხარის პოზიცია გახდა შემდეგი, რომ არ უნდა დათულიყო სახალხო დამცველის მოსაზრება, იმდენად რამდენადაც სახალხო დამცველის მოსაზრება არ ასახავდა სრულყოფილად საქმის ვითარებას. სახალხო დამცველის მიერ გაწარმოდგენილი სასამართლოს მეგობრის პოზიცია აბსოლუტურად გამორიცხავს თემურაზ ჯანაშიას ბრალეულობას. აქ ბრალდების მხარე აპელირებდა თითქოს და რაღაც შეზღუდული რაოდენობის მასალები მიეცოდა სახალხო დამცველს და ასე შემდეგ, მაშინ როდესაც სახალხო დამცველს სწორედ ბრალდების შესახებ დადგენილება და პროკურატურის მიერ მოპოვებული მასალები მიეცოდა. სახალხო დამცველის დასკვნა ობიექტურ მართლმსაჯულების პირობებში ნამდვილად არის და იქნება კიდევ ერთი დადასტურება თემურაზ ჯანაშიას უდანაშაულობაში.